Etrișia Curierii, Tormețadze, Ahalambeps, Tamar, Urușia, Zegagat, Soft. Sancțiile bisagit, Hepsi, Șerte, Bulisate, Biserica, Șerte, Gartie, Nebulisan, Posarom, Madgele, Bisacartul, Șișe, Hodor, Smartavet, Tbilisim, Opebian, Europa, Șerte, Specialul, Sarom, Madgele, David Salivani, Șerte, Bulisate, Bisacam, Cipul, Departamentul, Sancțiile Biscoordinației, Oficii, Hemzonel, James O'Brien, de Gartie, Nebulisan, Posagareo, Tana, Megubru, Bisadegan, Tarabis, Oficii, Generalul, Directorii Economici, Smețere, Bisada, Tehnologie, Bisperă și Kumar Aieri. Urgeni vizitis, Parlep și Dagheg, Milia, Molaparake, Bisacartul, Șerte, Suplebasen, de Șe, Hodor, Business, Sarom, Europa și Sarom Adgelobis informații, vizitis Mizani, pirda pirisa comunicații arhiz Gaxna, de samul valut anașul lopez de apuznebuli dialog, și am o alibeba. Keti Zantaraia, curier, senet și Keti Gismet. Rusetistvis დაწესებული სანქციების თანაავტორები და ამ სანქციების ეფექტურად შესრულებაზე პასუხისმგებელი მაღალჩინოსნები პირველ შეხვედრებს სამთავრობო დონეზე უკვე მართავენ დელეგაციის წარმომადგენლები რამდენიმე წუთის წინ მოვიდნენ საგარეო საქმეთა სამინისტროში და აქ უნდა გაიმართოს სწორედ მინისტრთან შეხვედრა ამ შეხვედრას როგორც უკვე აღნიშნეთ ეს წრება როგორც ევროკავშირის ასევე ბრიტანეთის და ასევე შეერთებული შტატების წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, ელჩებიც არიან საქართველოში ევროკავშირის ელჩი და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩიც ესწრებიან ამ შეხვედრას, რა თქმა უნდა, შეხვედრის დაწყებამდე ჩვენ გქონდა მცდელობა რომ გავსაუბრებოდით ამ დელეგაციის წარმომადგენლებს, თუმცა მედიასთან მათ კომენტარი არ გააკეთეს, ვიდრე საგარეო საქმეთა სამინისტროში მოვიდოდნენ, მანამდე უკვე გაიმართა ევროკავშირის წარმომადგენლის შეხვედრა ბიზნესის წარმომადგენლებთან, როგორც ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ შეხვედრის დროს საუბარი შეეხო იმას, თუ რამდენად არის მზად ქართული ბიზნესი იმისთვის რომ გავიდეს ევროპულ ბაზარზე, როგორც ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ ბიზნესის წარმომადგენელმა ერთ-ერთმა ივა ჭყონიამ გააკეთა მედიასთან კომენტარი და თქვა რომ მსჯელობა და საუბარი იყო ყველა იმ მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც ეხება სწორედ რუსეთის უკრაინაში შეჭრიდან გამომდინარე და განვითარებული მოვლენების შემდეგ შეიქმნა. Საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იყო, საკმაოდ ერთი მრავლის მოცველი, იმიტომ რომ საქართველო პირდაპირ სანქციებს არ არის შეერთებული და არ უნდა იქცეს საქართველო ერთგვარ კარიდორად, რომ რაღაცა ისეთი მიმართულებით, რომელიც ჩვენ ევროპულ მომავალს დააზიანებს, ნაბიჯი არ გადავდგარ. დარწმუნებული ვარ, თქვათ, იმ მიმართულებით დღეს როგორც მივდივარ და ალბათ რაც მოვისმინე, რომ ძალიან მალე ჩვენ მივიღებთ სტატუსს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ის ქვეყანა, ვისაც გვინდა ევროპის ნაწილი გავხდეთ და მაქსიმალურს ვაკეთებ და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო მათთვის ბიზნესის ხედვები. კარგად უნდა გავაცნობიეროთ ალბათ რაც იყო ხაზგასმული, რომ ომი შეიძლება მალე დასრულდეს, მაგრამ სანქციები რუსეთის მიმართ გაგრძელდება წლები და ჩვენ თქვათ რამდენად მზად ვიქნებით ამისთვის, ეს არის ჩვენი ასარჩევი, ჩვენი ასარჩევი არის ჩვენი მომავალი. იქნება ეს ევროპისკენ თუ სხვა მიმართულებით. ქართული ბიზნესის ზაობა რომ სანქციები დააწესოს, ამაზე ნამდვილად არ ყოფილა საუბარი. აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ რუსეთი ჯერ კიდევ ტრადიციული ბაზარია, როგორც იმპორტის მიმართულებით და აგრეთვე ექსპორტის მიმართულებით. მაქსიმალური უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ევროპის კარი გაიღოს, ამას ჭირდება სტანდარტები. Როგორც უკვე გითხარით, რამდენიმე წუთის წინ დაიწყო საგარეო საქმეთა სამინისტროში დელეგაციის წევრების შეხვედრა. დღეს არ იქნება მხოლოდ საგარეო საქმეთა მინისტრთან ვიზიტი, ასევე დაგეგმილი არის არაერთი შეხვედრა როგორც მთავრობის ადმინისტრაციაში პრემიერ-მინისტრთან, ასევე ფინანსთა სამინისტროში, ეკონომიკის სამინისტროში, ეროვნულ ბანკში და მთავარ პროკურორთან შეხვედრაც არის ჩანიშნული. Რა თქმა უნდა, ახლა ყველა ელოდება იმას, თუ რა განცხადებას გააკეთებენ თავად რუსეთისთვის დაწესებული სანქციების თანაავტორები დღეს გამართულ შეხვედრებთან დაკავშირებით. დაზუსტებულად, რაც ვიცით, ევროკავშირის წარმომადგენელი დევიდო სალივანი ხვალ 28 ივნის გამართავს საღამოს 6-ის ნახევარზე პრესკონფერენციას და შეხვდება სწორედ ქართულ ჟურნალისტებს. Მადლობა, კურიერის ეთერში ქეთი ზანთარაია იყო.
fizic să apăsăbem politicosăbii opoziția, ați scădeb să omesariți politicul examenului martorului gândistui. Scarturi ați scădeb, ați scădeb, că ar să o sancție bis guverdi sau lis ar certi pacti de aici ce hodrep, de ce destrubeba. National self-confidence. Mativist, it's also got Mishnolovania, Esaris politicuri messagi, Esaris at Guari Hoteli Parati Romelis, Chemahel Suplebamigo. Namplot Casahari Araris, Vimesta Tunas Romel Companies to Pedis Mimart, Sanctis Gamu and Abamagram, Ampolo Persepas Kuskevloba, Habitan Volumtek, Srabuna Bria, Cartulus Nebis, Hel Suplebas. Ampressa Samsoharot, Saham Sepozian Deba, Tundazi Sanctiarat Gamu and Bulik, America Shirtabulist at Abis Mir, Concretuli. Musamartlebis, tu copilul musamartlebis, mimart, zalim zimei, o să cartolstui. Răsăt șuem sau brodit, cartolstui, dar răs dastur de ba, cu care cei cât de meti era sancțiile bia, dar ce se bolilo, arceti pacti era se. Gurdi sau lisa, dar zustat, ez da dastur de ba, am vizitis trosat, nișolovani arom, am vizitis tanișnul ne bada, mizani aris, rom tavat imadami ane, psomule, coordinire va suta, sancțiile bia, sancțiile bia, sancțiile bia, Europa și Did Britanica tu America și conde tușualo avșiri contacti și să vă misuți că vreți să cartuielo și da gider trebuie să viziti pericit ari tu cald de cerista am xriv cartului să gândesc haivista val să cartuielo rugul zuseti mosazule cu ana ari is teritoriul romet șase zulua vin mi pi crosta gamoi că nu se mișcă sancțiile zgordia au aros es galcoțil la aset cu atacet aseti zrahuebi șele barse bobdes amitomat zaris gansa cu trebuie dasa pasebeli istom să cartuielo și arcerti pacti arasul sancțiile Gordi sau Lisac, dacă toți teritoriul Gamukanebit, asta sama se meti, aseti, cadat gilebaikna, șezguduli, sazvoarze, cancerebuli, aseti, tvirtebi, oni, scoate și eurocapșuri, dar americii și etui, statebi, dar modiodne, da, eu am sancțiile bune, tvirti, am sancțiile bune, companii, amito, amhri, sacartul, scheli supleba, irichi, dar ce ne tau și zile. Scrat Eli asociere bulița Eurobidian, premierii social Ruxel și Ganscha de Vesarțareps. Zustat Scrat Listin, Sakartolo Europa și Risa asociere bulița Eurobidian. Tauis sau din istorie umă muvlinem, satave de audă schua mihțareps. Tanmim de Rusul as Europa și Sakartolos, sabolo integrațiske. Tauis palivaci obișetnah mai vam 600 de bloba mista, ce însmeți ar mai ebs producția Europa și Risa Olguari, bariere bizgare și gaidana. Vaci obis mudmiva de mzar dinamica, scolșet sa hebișe de gebi moc, ce ani halhiske til de obistus. Ce ani mocala kebis. Să vedem să cum trebuie mișnelovania cartului pasportului eurocaușeșii tăuși poliga de adgile bicișează zlevul parat uviză regimul și să capșe tăcbe bămuitada. Găsulul de samart, cheli moțare eurocaușeșii este aerobază să cartulos gănețhat. Am procesis găgzele bai eurocaușeșii mi-a să cartulos tuis europoli perspectivis minceba. Pirolat cu nici istoria și Europa am să gerodan erf mișnelovnat gănețhat dar am să cartulu cahte bai eurocaușeșii este aerobază cartulu. Manam de hangzilui stagnatiis pșemdek atelze naglem droșii mihte uries monopoli. Ჩვენი ხელისუფლების და საზოგადოების უდიდესი ნაწილის ერთობლივი ძალისხმევის შედეგია. Ჯერა ეს პროცესი წლის ბოლოს ამ ძალისხმევის დამსახურებული აღიარებით. Კანდიდატის სტატუსის მინიჭებით გაგრძელდება, რაც საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების გადამწყვეტი ეტაპის დასაწყისად იქცევა, წერს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. Președintele Smhrinian sabotează simțitelul Badapaseven, Martul Gunci Sarčeno Codex și Sulilebe Bistuis Vetos Dadepas. Președintele ma Vetos Sarčeno Codex și Mirebut Sulilebe Bistuis Dadepas. Smhrinian Cescosta Amzomar este țara Bisarčevis, procedura Itsuleba. Președintele administrației Smir Gavcele Bugan Sadeva și Natkoa Mirom. Cescosta Amzomar este țara Bisamuzo Texumete Hmitar Ceva, Ukmeps Consensus de Daput de Buligade Scotele Bismire Bisarčerobas, de zrdis polarizației risks. Zurabișului Parlament stava zopsom, Cescos tamzi domare de țară bea și o nare neagleb 80-ati, Mitrocu, Cesc, Sahal, Hodan, Soli și Mtkhova și Mohta. Detalebit Lil Jauhșului orte Bagurieri Seters. Președintele Svetos motiv s-a poziționat umbrăvle sub aiziareps, mișcări șnuieps, chiar și plăbi s-oponente bie argumentele bolsuți de bine, așa de bine umbrăvle umbrăvle sub itanu sabot stă teksmeti chmit, cescos taumș no mari sarceva, chiar sverșe utcob sverți de polarizație asta, asebe bergazrti sandobas, tavat candidatism mimart, mici damouki de blobis mimart, chiar și plăbi s-oponente bie ambovenom ombudsmenis, scăpșa dot chmut stă tichmit, centraluri sarcem no comisis, chiar zvanelis dant kitseba upro gazrti da sandobas da upro efekturs gahtida tviton administratsiis sakmianobas. Khelisuflebis oponenteps ar ugvirt ukve morigi veto prezidentiskan.
Cartul Lutnevis de președinte Skinklauba este fazași ședis, romelic Rogor Sadec, Mahnat Pamit, ce am tu s-a dat Mosatskani, am urcevit Hazertic, Anoni, Camuarciu, Schubis Ganda, magazin Dihan Vila Paragot, Mingonero, arts președinte Izganerari, Sorida, arts Panarceni, politicos Sebizgan, acum de zima lui Adamien Machata, arcene, am făcut anași, am urcevit Chatarebs, romelic Chatarebs, ce am de arcene, zic, în acum din are 24 ani, ei sunt lebe, gadam, spate, gadam, nas mohtes, arcene, zic, asetic, am de vlobit, da, am trăit domare, ce nu-i chat arabul, arcene, vida, fac ca să cutrebule, am mohtar, am fost adres. Prezident Isveto, sa arcene, cotec și ce se tan sulebe, ze, absolut urat viziere, da, mi vesal nebi, cartul iot nebis, inițiativa, evit mați surtro, holod, dam holod, cartul iot nebis, munățile obit, prezident Is Chahsne, sama, este tocat procesis, ca cartul iot nebis surtrom, holod, dam holod, mi smeri, e pironulat, taniș nuli, management is smeri, se scos, chem zgone obis, mi-e chatar des, mumovali arcenebi, vii mi-e europei, ta dertimizania, sama, culebe, se sari zorieto, s-o zdot, hitli, arcenebi, zgaobeba. Dacilev stuara umravle soba, prezidentis veto, samasne da kavshrebit savara udot gai marteba shida konsultatsie bida, avis shemdeg miigebs gadeckotilebas uke chabuqalibebul pozitsias. Martveli gundi dges prezidentis am tsinaaghmdegobriv nabits upasukha ushualod parlamentis taubstobarem Shalva Papuashvilis tkmit Salome Zurabishvili gargolzlat. Tavadats mikhvda rom kvalifitsiuri umravlesobit anu 8 khmit kandidatis archebas es protsesi chikhshi sheqavs, tumtsa parlamentis spikeri aseve ambobs rom arastoria prezidentis shenishna Desatis sau brops am procedură și ușold parlamentis taumștu maris munățile obăstă în dacă și repită ură trebuie să abahuleps speakeris de abouchi de blobase. Am vetoti ari sertirame pacti, rom prezident ba, ca iziara, ciunit suhili, rom coalipțiuri, umrgaule soba, asa tigra cu televiz, mi-e rebistuis, ari satanato. Este retirat mantuarom, națul a dat asisa, homaricos a dat, tore misom, soga dat asi, bevria, coalipțiuri, umrgaule soba, bevria, rom am în cihși și eu, pana, gomareoba, am vetot dana ceansul, prezidenti, am ceans șești poteva să dați sus, și ziare. Sakina, gamusau, lichne, nu am făcut, dublau umrgaule sobis, și mă tauze, vă spașem trovași, lau, edzleva, șestați zleva, un țire soba, și da blocos, cadă scotile. Sarcevno Kodekshi tsulebebi, romlis mihedvitad 76 khmit unda mohtes Tseskos taumshtomaris archeba 2 mosmenit ukve miqebuli. Matloba kurieris pirdapir etershi parlamentidan Leva Javakhishvili iqo. Ჯანდაცვის შესახებ კანონში დაგეგმილ ცვლილებებს პარლამენტი მეორე მოსმენით დღეს განიხილავს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ შენიშვნები სრულად უნდა იყოს გათვალისწინებული. მართველი გუნდის შეფასებით კანონმა საბოლოო ფორმა უკვე მიიღო, პროცესში კი აქტიურად იყო ჩართული ყველა დაინტერესებული მხარე. ცვლილებების მიხედვით რეგულირების აგენტოს უფლებამოსილება იზრდება. სააგენტო შეძლებს სახელმწიფო კონტროლს დაქვემდებარებულ ობიექტებზე ნებისმიერ დროს შევიდეს, გამოითხოვოს მასალები და ათვალიეროს დალუქოს ან ამოიღოს შესაბამისი მტკიცებულებები. ასევე გამოიყენოს საჯარო მოქვითარი და შეუ Cerul sacmenul bisuclebă. Am avut proiecte tizrdeba sa medicină de farmaceutul speră și mocmă de sagerimă sancțiepți. Anul proiectis ca anhilul istros, me verem o vismine, verți certim hare, macior, să arți heli suplebis în hares, adamele bine vinți pahar sucele, n-am țurile pe ceandațul spero și am uitat ca ugebaria, la domar grzel de bam sceloba, dar am dat domar ritualii să ne vedem, macior, să am medicină spero, dar concretul lui adamele bine șenișune pe comitetul. S-a comitetul, mă spuneți, ceandaro, mes canonii, șeta hmebuli, dar satanat canhilul, cerceloba tare. Canonii, da, ihveț, am ihveț, practicul principiul ăsta dacă avșire bine, sabolo forma, și ăsta a fost practicul ăsta, ținit ăsta principiul ăsta, Conta că idem sector spain stavis gamohmare ureba, magram are poliseti da magere beli, robot scoat anarceni și nici nu bi rați fanam de conda, er titve rați canonii și mosulia parlamentii, pe vilia Celebrit cu arom, absolutul, comitetul este pe la țări, maciori sunt opozițiați, chartului, am canonis gamohmare și de sector, dar nici nu chartule. Și ne-a găsit să ministrăm Kurdul Sam Harosan ca și cum copii sami pe Ridakava. Ertimat Gandaka a bulea Kurdul Sam Haros, ca eurobistus, mi-a rămas mimertuistus, mi-a sămesc im harda ce era de babralat. Cam de obicei informații, mă calac în pine suri dau și mă s-a gorăblat Kurdul Sam Haros, mi-a rămas. Am uitat cu egrețul de bulea Kurdului Garceva. Criminalul m-a autoritet, m-a mudavim Haris, s-a dat tanhisul de amuțuram, de mistuis ovul tviurat, garca ulei de nobis tanhis gadahta de agisa. Dar în șaule bi at slam de patim roba situații. Hatuna Gagnizia, Kurieris eterši, hatuna Račansin, parul masalebši, romelčinaga sakuta sam ministro Bavcov.
თამარ მანამდე გეტყვით რომ კურიერმა გაარკვია დაკავებულების ვინაობა კრიმინალური ავტორიტეტი რომელმაც ეგრეთ წოდებული ქურდული გარჩევა მოაწყო ჩვენი ინფორმაციით არის ანზორ შარმაიძე რომელმაც მახათას მთაზე დაიბარა მოქალაქე ანდრი ხარაიშვილი რომელსაც ფინანსური დავა ჰქონდა მის თანამშრომელთან ასევე ეს თანამშრომელი რომელიც დაზარალებულად არის მიჩნეული და კიდევ ერთი პირი გიორგი შინჯიაშვილი სწორედ შარმაიძე ხარაიშვილი და შინჯიაშვილი არიან ახლა ბრალდებული სკამზე როგორც გაირკვა ხარაიშუმა დავის საკუთარი თავის სასარგებლოდ გადაწყვეტა მოითხოვა და დაზარალებულს ქურდული გარჩევის შედეგად დააკისრეს ყოველთვიურად კონკრეტული თანხის გადახდა და ამ თანხის ანაზღაურებას მას აიძულებდნენ სწორედ ამ იძულების ამსახველი ფარული ჩანაწერები მოიპოვა გამოძება მოსამართლის განჩინების საფუძველზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოაქვეყნა ეს სატელეფონო საუბრები სადაც ისმის მუქარე და შანტაჟი დაზარალებულის მიმართ ის თაობაზე ყოფილა რაღაცა და რა ხდები რა დახსა არ უნდა ჩემი ბიძაშვილი შვილი მეყენა განხორციელდა კაროჩე ვარ ჩემი გადასახდელიაო დავიშალეთ კაროჩე ვირას ურეკავ ვაფშე ატკაზე გადის ტიპი ხუთშაბათს მანდავას მაგათაზე რა მოხდა შეიძლება როგორც ეგინდა ისე მიეხედება მაგას რაც აქ მოსატანი რიცხვი ითქმევა და იმ რიცხვში მოიტანს მეტი არ მინდა რომ მაგალ ჩემი სიტყვა ჰაერზეა ნიცაში რო იყოს იქ მოძებნილი ლევანი ხარ საღამოთი შეგეხმიანები რა ტელეფონთან იყავ იმედია 10 მაის დარეკვარდა მოჭირდება როგორც კი მაგას ფურჩმისი სურათი გადავუღეთ და ვასაპზე გადავამიგზავნეთ ანზორ აი პირდაპირ გეთქვი მამისულს გეფიცები მე თუ არიანი ამეღოს მაისი ძაც არ გადააცდი მიყევი და დაიხადე ანდრია სამთან აღარა შეხება ვაჭრებს არავის არ ვენდობ შე ფას სული მართლა არ მაქვს ანზორ ანუ სვეჩი არ მაქვს უნდა ეჩალიჯე ჩვენ ძმებთან არის უფრო ძმებთან არის ეგ თან საბერძნეთში ანუ გურდებთან იმას შვება კი ბატონო ხარეს კონკრეტული თვე კონკრეტული რიცხვი ის და ხავით ისენდა არ მოიქცევა სწორედ გადამისამართება გურდებთანში მოუდე გააყიდილებენ ყველა ვინა გაიყიდება გაიყიდოს ხელში დედაც დავაყიდინებ მოუდე დისპირს 10 მაის რაზიდავს არ ვიცი მე მგონი ეგ მოკლავს გამიხდება ეს მე მოუკლავ მაგიზი და შე ანზორი ლეონე რომანი მაზე ქნასე საქართველოს აქ მაგას ძმაო და ისაც აკრაფია ტიპი მაშინ ეს ანუ ნომერი მითხარი ანზორი ანზორი მომცა მე შენი ნომერი საქართველოს ბანკი გადაწყვეტო კი რა იყოს კორდული სამყაროს წევრობისთვის მიმართვისა და მხარდაჭერისთვის დაკავებულ სამპირს ბრალი ოფიციალურად უკვე გააცნეს და როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი სასამართლომ უკვე იმსჯელა მათი აღკვეთის ღონისძიებაზე სამივე მათგანი პატიმრობაში რჩება როგორი იყო ბრალდებულების პოზიცია სასამართლოში ჩვენ ვეცდებით გავარკვეთ და უკავშირდეთ მათ ადვოკატებს და შემდეგ გამოკვლევაში გაგაცნობთ მათ პოზიციას რაც შეეხება წარდგენილ ბრალდებას როგორც ცნობილია ეს საბრალდებო მუხლები რომლებიც დაკავებულს წარუდგინეს აწლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. მადლობა საქმის დეტალებით ხათუნა გაგნიძე იყო კურიერის ეთერში. საგამოძიებო სამსახურმა წინასწარი შეთანხმები ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ქონების მოწყობის დაუფლების მცდელობის ფაქტზე სამი პირი დააკავა, მათ შორის ერთი უცხო ქვეყნის მოქალაქე. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულებმა ერთ-ერთი კომპანიის 13 მილიონი ლარის ღირებულების უძრავი ქონების დაუფლების მიზნით გააყალბეს საღაზო არგარეთ მოქმედი ნოტარიუსის სახელით დამოწმებული მიდობილობა, რომლითაც კომპანიის დამფუძნებელი თითქოს და ერთ-ერთ ბრალდებულს აძლევდა უფლებამოსილებას მისი წარმომადგენლობის თაობაზე. გააყალბეს საზღვარგარეთ მოქმედი ნოტარიუსის სახელით დამოწმებული მინდობილობა, რომლითაც კომპანიის დამფუძნებელი თითქოს დააძლევდა ერთ-ერთ ბრალდებულს უფლებამოსილებას მისი წარმომადგენლობის თაობაზე. აღნიშნული ყალბი მინდობილობის გამოყენებით ბრალდებულებმა იუსტიციის სახლში წარადგინეს განცხადება, რომლითაც მოითხოვეს კომპანიის სადამფუძნებლო კაპიტალის მათივე დანაშაულებრივი ჯგუფის წევრზე გადაფორმება და დირექტორის ცვლილება, რაც ვერ განახორციელეს საგამოძიებო სამსახურის და იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს კოორდინირებული მოქმედებების შედეგად. ფაგის პარკში მომხდარი ტრაგედიის საქმეზე დაკავებული ორი პირის პროცესი მიმდინარეობს ამ წუთებში საქალაქო სასამართლოში. დღევანდელი პროცესი ბრალდების ხარის მტკიცებულებების გამოკვლევით გაგრძელდება. დღეს ჩვენებას მისცემს კომპანია ELMS-ის დირექტორი, ასევე პროექტის ავტორი და კონსტრუქტორი. დაცვის ხარის განცხადებით გამოკითხვები დასრულდება, რომ კომპანია ELMS-ის საქმის კურსში იყო პროექტის ცვლილებებთან დაკავშირებით. განსხვავებულია ბრალდების პოზიცია. პროკურატურა აცხადებს, რომ პროექტი იყო გაყალბებული, მასში დამატებითი ცვლილებები იყო შეტანილი და დოკუმენტზე დატანილი იყო
კომპანიის ბეჭედი. Прокуратура უნდა წარმოადგინოს საპროექტო ორგანიზაციის LMC-ის დირექტორი, კონსტრუქტორი და თუმოესტრო დროში ასევე პროექტის ავტორი. ფაქტია, რომ ისინი საქმის ფურში იყვნენ ძლიერთან დაკავშირებით. კონსტრუქტორი ყოველ შემთხვევაში ესწრებოდა განხილვებს მერიაში, ეს დადასტურებულია და ჩვენ ბუნებრივი ამ გარემოებას გამოვკვეთავ. პროექტის ცვლილებები არის გაყალბებული, აღნიშნული კომპანიის LMC-ის ბეჭედი და არქიტექტორების ხელმოწერები არის დასმული, თუმცა ეს ხელმოწერები და ეს ბეჭედი LMC-ის არ დაუტანია, შესაბამისად მოხდა მათი გაყალბება. აღნიშნული ქმედება ბრალად ედება ასე ვთქვათ, Green Service Plus-ის დირექტორს და ვინაიდან ამ საქმეში, გამოყოფილ საქმეში პასუხისგებაში არის მიცემული იურიდიული პირი კონკრეტულად Green Service Plus, შესაბამისად ეს ჩვენებები მისი ბრალისკენ არის მიმართული. თუმცა აღნიშნული ორი მოწმის ჩვენებით ზოგადი გარემოვნების დადასტურდება, რაც სხვა ბრალდებულებთანაც არის შემხებლობაში. 7-8 მარტის აქციებს დაკავებული ვაზერ გრიგორიადისის საქმის განხილვა მიმდინარეობს ამ წუთებში თბილისის საქალაქო სასამართლოში. სხდომა ბრალდების ხარის მტკიცებულებების გამოკვლევით გრძელდება. დღევანდელ პროცესზე მოსამართლის წინაშე სამართალდამცველები და ექსპერტები დაიკითხებიან, რომლებიც მოსამართლეს ინფორმაციას აქციების დროს განვითარებულ მოვლენებზე მიაწვდიან. ვაზერ გრიგორიადის გამოძიება სხვისი ქონების განადგურებას პოლიციელებზე, თავდასხმას მისი ჯანმრთელობის ხელყოფას და ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილების როლას ედავება. ბრალის ამტკიცების შემთხვევაში ხოში მას 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. სასამართლოს შენობასთან გრიგორიადისის მხარდამჭერები არიან შეკრებილები. ბრალდების მხარე წარმოადგენს თავის მტკიცებულებათან უცხიდან მოწმეებს დასაკითხად. ესენი რა თქმა უნდა იქნებიან სამართალდამცავი ორგანოს თანამშრომლები, პოლიციელები, მათ შორის ექსპერტები, ვინაიდან ძირითადად მათ მტკიცებულებები სწორედ ეყრდნობა პოლიციელთა ჩვენებებს. დღევანდელ სასამართლო პროცესზე ბრალდების მხარე აგრძელებს მტკიცებულებების გამოკვლევას. დღეს წარმოდგენილია ექსპერტი, სახანძრო ტექნიკური ექსპერტიზის გამცემი ექსპერტი, რომელიც მის მიერ გაცემული ექსპერტიზის ფარგლებში დაიკითხება სასამართლო პროცესზე. დაზარალებული სამართალდამცავის ტანსაცმელი შეისწავლა და ექსპერტიზის დასკვნით დადგენილი არის, რომ დაზარალებულის ფეხსაცმელზე აღინიშნება ღია წვის შედეგად გამოწვეული ხანძრის შედეგები. სპეციალური საგამოძიება სამსახურის ორგანიზებით და ევროპის საბჭოს მხარდაჭერით მსხვერპლთა უფლებების დაცვის და არასათანადო მოპყრობის ფაქტების ეფექტიანი გამოძიების თაობაზე თბილისში კონფერენცია მიმდინარეობს. კონფერენცია მიზნად ისახავს სპეციალური საგამოძიება სამსახურის მიერ მსხვერპლთა უფლებრივი მდგომარეობის გასაუმჯობესებლად შემუშავებული ინიციატივების და ჩატარებული რეფორმების შეფასებას, ასევე ეფექტიანი გამოძიების სტანდარტების განხილვას. კონფერენციის მონაწილეებმა განხორციელებული აქტივობები შეაჯამეს. კონფერენციას ესწრებიან საკანონმდებლო ორგანოს წევრები, დიპლომატიური კორპუსი, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციები. სპეციალური საგამოძიებო სამსახური ვაკვირდებით ყველა, რომ საკმაოდ წარმატებულ ინსტიტუციად ჩამოყალიბდა. გვახსოვს თავის დროზე სკეპტიციზმი, რომელიც ამ სამსახურის შექმნის დროს იყო, მაგრამ ფიქრობ, რომ საზოგადოებას დარწმუნდა და მათ შორის სკეპტიკოსები დარწმუნდა, რომ თავის დროზე იყო სწორი გადაწყვეტილება, როდესაც მოხდა მაშინ არსებული სამსახურის გაყოფა, ცალკე გამოიყო პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის სამსახური და ცალკე სპეციალური საგამოძიებო სამსახური. ორივე ინსტიტუცია ხედავთ, რომ ამით უფრო მეტად გაძლიერდა ამ თემებზე ყურადღება. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის, რომ სპეციალური საგამოძიებო სამსახურის საქმიანობა შემდეგ კიდევ და კიდევ უფრო განვითარდება. ღვიძლის ტრანსპლანტაციას თბილისის მოქალაქეებისთვის დედაქალაქის მერია სრულად დააფინანსებს. ამის შესახებ თბილისის მთავრობის ხდომაზე კახა კალაძემ განაცხადა. თუ დღემდე პროგრამის ფარგლებში ოპერაციას თბილისის მთავრობა მხოლოდ 70,000 ლარს აფინანსებდა, 1 ივლისიდან მერია ოპერაციის ღირებულებას სრულად გასცემს. ღვიძლის გადანერგვის სრული დაფინანსების გადაწყვეტილება თბილისის მოქალაქეებისთვის დედაქალაქის მთავრობა მას შემდეგ მიიღო, რაც პრემიერმა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის ხდომაზე პროგრამის სრული დაფინანსების შესახებ გადაწყვეტილება მიიღო და განკარგულებაც გამოსცა. რამდენიმე დღის წინ ჩვენ მოვისმინეთ პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება აღნიშნული პროგრამის დაწყებასთან მთელი საქართველოს მასშტაბით, რაც რა თქმა უნდა მისასალმებელია, და დაფინანსების ოდენობა განისაზღვრა 100%-ით სახელმწიფოს მხრიდან. ჩვენ აღნიშნულ გადაწყვეტილებას, რომელიც გააჟღერა ირაკლი ღარიბაშვილმა, მივესალმებით და რა თქმა უნდა დედაქალაქის მერიაც უერთდება ამ გადაწყვეტილებას. აღნიშნული ცვლილება მიმდინარე წლის 1 ივლისიდან შევა ძალაში. ანუ დედაქალაქის მერიაც 100%-ით სრულად დააფინანსებს აღნიშნულ ოპერაციას.
Sabzolo mokvendebe Ukrainashi kvav aktiur fazashia rusuma zalebma Dnipropetrovskis olkshi Nikopolis regioni dabombes daigopa uri da dashavda erti mshvidobiani mokhalake. Ori adamiani emsorpla dabombas Berdianskshi. Tsqamis ganmalobashi 4 jer daibomba Sumis olkis sasazgo dasakhlebebi. Rusul zalebis ziritadi natslebi kvav Bakhmutis, Limanitsa da Mariinkas mimartulebi. Aris konsentrebuli sadats gasuli dreghamis ganmalobashi 38 shetageba mokhala. Ukrainul zalebi ki Melitopolis mimartulebit kilometr nakhevri datsina. Ჩვენი ჯარისკაცები, ჩვენი მოწინავე პოზიციები, ფრონტზე აქტიური ოპერაციების ზონები. Დღეს ჩვენმა ჯარისკაცებმა მიაღწიეს წინსვლას ყველა მიმართულებით და ეს ბედნიერი დღეა. ბიჭებს კიდევ ასეთ დღეებს ვუსურვებდი. Მადლობას ვუხდი ყველას, ვინც ახლა უკრაინისთვის იბრძვის, ვინც საბრძოლველად ემზადება, ვინც საბრძოლო მისიებშია და ვინც საბრძოლო პუნქტებზეა. Მე ვამაყობ ყველა თქვენგანით. Putin i-a dat ucis Wagneris im jaris ca ce este metaurabs, romlebmats misit kmit sishli ardagwares. Rusetis prezidentis ganmartabit Wagneris dacgupebashi dakreobuta umetesoba patriotia romlebits ajanqebis organizatorebma gamoiqenes. Video mimartashi Putin Wagneris mebzoltatvis gasems nebartos surulisamebr gaaformon kontrakti tavdotsvis saministrosan gadasakhnan Belarusshi an ubralod daubrunden ojaqebs. Rusetis prezidenti amtkitseps rom Wagneris ajanqeba nebismie shemtkhovashi chakhshobili iknebuda. Putin gushi rusetis u și șoi bis sam sa hura bis hamzgane le pșehtar, omul sa stau de sus ministrii Sergei Șoi cu ce se Гражданская солидарность. Самокалако солидарობა მაჩვენა რომ ნებისმიერი შანტაჟი და შიდა ამბოხის მცდელობა მარცხით დასრულდება. Ამბოხის ორგანიზატორებმა სახელმწიფოს და მასთან ყოფებს უღალატეს. შეიარაღებული ამბოხი ნებისმიერ შემთხვევაში ჩახშობილი იქნებოდა. Ძმათა მკვლელი ომი უნდოდათ ჩვენს მტრებს, ნეონაცისტებს კიევში და მათ დასავლელ მფარველებს უნდოდათ რომ დაღუპულიყვნენ სამხედროები და მშვიდობიანი მოსახლეობა. Ხოლო ჩვენი საზოგადოება გახლეჩილიყო. Ისინი ოცნებობდნენ ფრონტზე და ეგრეთ წოდებული კონცერტების მსვლელობის წარუმატებლობის მაგრამ ვერ გათვალეს. Evgeni Prigojeni, სვიფრინავი ბელარუსში, მაჩულიში სამხედრო აეროდრომზე დაეშვა. Ინფორმაციას ბელარუსული მედია Telegram ახსენებს. Გავრცელებული ინფორმაციით პრიგოჟინის სვიფრინავი აეროპორტში დაახლოებით ადგილობრივი დროით დილის 7:40-ზე გამოჩნდა. Რამდენიმე წუთის შემდეგ კი აეროდრომზე სანქტ-პეტერბურგიდან მეორე თვითფრინავით ჩაფრინდა. Ძლიერი სიცხე ესპანეთში, ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში თერმომეტრი 42 გრადუსამდე ადის. Სიცხე სავარაუდოდ 4 შაბათამდე გაგრძელდება. Სინოპტიკოსებმა გარემოსდაცვის მინისთან გამართულ ღონისძიებაზე თქვეს, რომ 10 წლის ივნისში სიცხეები საერთოდ არ იყო ხშირი, ბოლო 12 წლის განმავლობაში კი 3-ჯერ გაიზარდა. Ქვეყნის რეგიონების ნაწილში სპეციალური პროტოკოლი მოქმედებს, რომელიც კრძალავს ზოგიერთ გარესამუშაოს ექსტრემალურ სიცხეში. Საქართველოს 21 წლამდე ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე გასული ორი ტურის შემდეგ ჯგუფში პირველ ადგილს იკავებს. მესამე ტურის მატჩი ჩვენი ახალგაზრდული ნაკრები დღეს ნიდერლანდების წინააღმდეგ 20 საათზე დინამო არენაზე გამართავს. მატჩის წინავარჯიში ჩვენმა გუნდმა საგურამოში თბილისის ლოკომოტივის ბაზაზე ჩაატარა. ჯგუფური ეტაპის ბოლოს შეხვედრის ყველა ბილეთი გაყიდულია. საქართველოს ახალგაზრდულ ნაკრებს ჯგუფიდან გასასვლელად ერთი ქულა სჭირდება. Ქართული ხმები, შვიდკაცა ალილო ფორტე და თეატრალური სკვარტეტი ანსამბლების გაერთიანება ქართული სიმღერის პრეზენტაცია გაიმართა ვასო აბაშიძის სახელობის ახალ თეატრში. Პროექტი აერთიანებს ანსამბლებს, რომლებიც ქართულ ქალაქურ მრავალხმიან სიმღერებს ასრულებენ. Მიზანი ძველი სიმღერების მოძიება კომპოზიტორებთან ერთად ახალ სიმღერებზე მუშაობა და ქართული ქალაქური სიმღერების განვითარება. Ანსამბლების გაერთიანება საქართველოს მთავრობის ინიციატივით და კულტურის სამინისტროს ხელშეწყობით შეიქმნა. Სხვადასხვა ანსამბლი გაერთიანდა ერთი სამართლებრივი ორგანიზაციის ფარგლებში, ისე რომ არც ერთი მათგანი არ დაკარგავს თავის იდენტობას, პირიქით გამოიყენებს ერთმანეთის ფინანსურ ეკონომიკურ შესაძლებლობებს, ჩვენი სამინისტროს მხარდაჭერას და კიდევ უფრო მაღალ დონეზე აიყვანს ქართულ მრავალხმიანობას. შეიქმნა ანსამბლების გაერთიანება ქართული სიმღერა, სიპი. Როგორც ვართ ბედნიერები და გახარებულები, ასევე მოგვემატა პასუხისმგებლობა და ჩვენ დარწმუნებულები ვართ და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ქართული სიმღერა კიდევ უფრო მაღალ საფეხურზე ავიყვანოთ. Მომიცა საშუალება, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრისთვის მიმართა თხოვნით და ირაკლი ღარიბაშვილმა ყისიერად გაიზიარა ეს იდეა, რა თქმა უნდა ბუნებრივია, გაუზიარა ქალბატონ თეას. Და მე მინდა ვთქვა, აი, სრული პასუხისგებლობით, რომ ასე ოპერატიულად და სწრაფად
გადაწყვეტილი საკითხი, რომელიც შეეხება მთელ დარგს, ინდუსტრიას, მიმართულებას, კულტურულ მემკვიდრეობას, მე პირველად გადავაწყდა.